Şahili tamam ise de dedi ise de sol ise de dedi. Çöne soru duruyor Zalyan. Seti taza bulu yarı sasiyem onu duruyor bir gops. Sağbır ya papis vizitan da kavşire bit. Ekmi diz mit kuma mod kuma tasi sağbır bin. Kes mi da sabulo sahi çamu akalı bu rastat sesori duruyor da bana da çözüyor. Ჩვენი პატრიარქი ჩააყენეს ძალიან უხერხულ მდგომარეობაში. საერთოდ როდესაც იწოვენ რომის პაპს, რომის პაპი არის სახელმწიფო მოხელე. ჯერ ეს ერთი სუთავიდან რომ დავიწყოთ, დღეს ჩვენ ლიბერალები ეკლესია ამოიღებს თუ არა ხმას და ეთქვის რომ რაიმე კანონზე იქნება ეს კანონი მივიღოთ თუ შეიძლება. ამ პატრიარქი იყოს აბორტები არ შეიძლება, იმ წუთში თქვენ ახალ თეოკრატები, თქვენ ახალ სახელმწიფო გინდა თეოკრატიულად აქ თვითონო თეოკრატია ნიშნავს სამეფო სასულიერო მართლობას. თქვენ გინდა თეოკრატიული გახადოთ ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო ვართ. თქვენ გინდათ ირანი, ამ დროს ავიწყებდათ ისრაელი, სადაც ისრაელში პრემიერ-მინისტრი პირდაპირ დადის კეფათი და პირდაპირ ხვდება ხალხს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრი დიდი განმოგდებული თუ რით შეხვდეს ყველას. აი ამას ნიშნავს. მაგრამ ისრაელზე ხმას არ იღებენ. ვერ ამოიღებენ. Da mokav tirani da çoğu patriyak sadara ben irans. Ha, Romis papi da teokratikli sakatsi bu arari. Romis papi arari kurru bir pilda. Teokratikli sakatsi bu mepia. Kanun saz burali zala uple. Ta rogoz prezident, imi de prezident amoy zuya. Ta rogoz sasul Europi. Romis sabto imperiz martveli iku. Da ese tirami ya, rodesa cicoyen patriyak, rodesa cicoyen Romis paps. Auzle dori mocova unekos, erti unekos. სახელმწიფოსგან ერთი სულიერი ლიდერისგან. მე ვიცი პირადად და მრავალი მოდელი დაამოწონა, დაახლოებით 17 წელია პატრიარქ სევერებიან დაუძახა რომის პაპს. 7 წელია უწმიდესის უწევს. ერთი პერიოდი ეუნებოდა პირდაპირ წადი რომში. შეხოვდა სახელმწიფო რომ წადი, იმიტომ რომ ევროკავშირი რაღაცებს ხოდა. და უწმიდესის ერიდებოდა მას, იმიტომ რომ იცოდა რითიც უნდა დამთავრებულიყო ეს. ჩვენ გვაქვს გამოცდილება ურთიერთობის აპებთან. მაგრამ ეხლა პატრიარქი ჩააყრეს უკეთ გამორებს. ჩავიდა პრეზიდენტი ჩაგზანდა, დაპატიჟა თვითონ რომის პაპი, რომ ჩამოვიდა საქართველოში ფაქტის წინ დააყენა და უთხრა: მე უკვე დავპატიჟე, ეხლა შეიძლება დაპატიჟო. თუ არ დაპატიჟავთ თქვენ ეკლესია, ხალხ ანტისახელმწიფოებრივი ორგანიზაცია, თქვენ არ გინდათ ევროინტეგრაცია და დაიწყებოდა რაღაცა. ჩვეულებრივი თემები რაც არის მათ იძულებული იყო უწმიდესი ესეთ გამარჯვ ჩააყენა და პატრიარქმა გააკეთა მაქსიმალური რისი გაკეთებაც ალბათ შეეძლო ადამიანს. რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო გვერდიან უფრო მეტი გვინდა რაღაცებს ვითხოთ, ესე რომ იყოს რა кай, ესე რომ არ გამოდის ის. იმ გარემოცვაში, რა გარემოცვაში ჩვენ ვიმყოფებით, ეს იყო მაქსიმუმი რაც გაკეთდა. დღეს გეუბნებიან ჩვენ. ეხლა მეცაც გეტყვით. როდესაც სანამ პაპი ჩამო ეს არასოდეს არ ვთქვი ეხლა ვიცი. სანამ ჩამოვიდოდა პაპი როიცოდნენ ნაწილი სამდელოების დამოკიდებულება მის ჩამოსვლასთან, რომ ჩვენ ვაპირებდით გაპროტესტებას, მშვიდობიანად მისვლას დადგომას, წყნარად მშვიდად და ამის უფლება ჩვენ ეკლესიიდანაც აგვაქვს, პირდაპირ ვალდებულია სასულიერო პირად დაიცვა შეშმარტება და საერო კანონებით, ამათივე კანონებით სიტყვის გამოხატვის თავისუფლება. ჩვენ ვაპირებდით მისვლას დადგომად და ბანერებზე წარწერები რო არ გვეყვირა და ხმამაღლა რო არ შეგვეცახა, დავწერეთ. ჩვენი ნააზრებით ჩანდა პირდაპირ ბანერებზე, სადაც ეწერა რომის პაპი არის სულიერი აგრესორი. არ არის? მოიყვანეთ წმინდა იუსტინე პოპოვიჩის სიტყვები: სამი დიდი დაცემა იცის კაცობრიობამ, ადამის, იუდასი და პაპიზმი. არ არის ეს? კაცი რომელიც იძახის ქრისტეს ნაცვალი ვარო, კაცი რომელიც იძახის მე არ ვწდები არაფერშიო, უცოდველი და უცდომელი ვარო. იმპონზე როდესაც პავლე მოციქული იძახის სოდულთა შორის პირველი მე ვარ. ეს კაცი იძახს მე უცოდველი ვარ, ქრისტეს ნაცვალი ვარ დედამიწაზე. თუ ქრისტეს ნაცვალი ქრისტე აღარ არის დედამიწაზე? მოკლედ რო არ დავკარგოთ და აღარ ჩავრმავდეთ, სხვა კუთხით მინდა საუბარი წავიღოთ. და ამიტომაც არის მესამე დიდი დაცემა, იუდას და ადამის დაცემა შედარებული პაპის. მთელი თავის ინკვიზიციები და მთელი თავის ყველაფერი. ეს დავწერეთ, არ უნდა დაგვეწერო, უნდა დაგვეწერო. ეს ეწერდა მარკოს ეფესელი, ეს ეწერდა გრიგორი პალამა, ეს ეწერდა მამები. მარა ჩვენ ვიდექი, ვიცადით ყველა წესებს და კანონებს რაც არის. და
ჩვენთან მოვიდეთ და გთხოვეს. აი იქნება არ გამოხვიდოთ, ეხა არჩევნების წინა პერიოდია. ხელისუფლებას ნამდვილად აქვს იმდენი გონიერება ხელისუფლებას და ყავს ესეთი ნორმალური ხალხი მის მასთან მუშაობს ქრისტიანები. და უთხეს რომ არის ეხლა გამოსვეს ხალხი გამოვა რაღაცა იმ სიამონება ეთება და არანაირად არ აწყობდა ხელისუფლებას ეს. და საუბრის დროს პირდაპირ ეკლესიასაც არ აწყობდა. რა თქმა უნდა პატრიარქს სულ არ უნდოდა და არც არავის არ უნდოდა რომ ეს პაპის ჩამოსვლა. მიმდინარეობდა რაღაცა საუბრები, შეიძლება ისე მომხდარიყო, რომ ამ ეს გამოსვლები აღარ ყოფილიყო, თუ სვეტის სკოლაში არ შევიდოდა და რომის პაპი. ყველაფერი თითქმის შეთანხმებულიყო, დარჩენილიყო მარტო პრეზიდენტი. და რომ მივიდა პრეზიდენტთან, პირდაპირ თქვა არა. ყველაფერი ეს არაფერი არ იქნებოდა. ყველა შეთანხმებული, ყველა მაყოფილები იყავით ასე თუ ისე და სვეტის სკოლაში არ შესულიყო. ამაზე ვარ თქო პრეზიდენტმა თავისუფლების ინსტიტუტო მის უკან ვიზას. ბოკერია და მთელი თავის ნაკრებით. რადგან მათ სწორედ არეულობა აწყობთ, რაც გუშინ ტელევიზორში სააკაშვილო გამოდა ეს ლაპარაკობდა ხოლმე. ერთი გუნდია და აწყობთ ეს არეულობა. მადლობა ღმერთო, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ ისე როგორც არის სახელმწიფო კანონების დაცვით და საეკლესიო კანონების დაცვით. ამაზე ღელავდნენ ეპისკოპოსები, რომლებიც ჩვენთან ძალიან კაი ურთიერთობაში არიან და რომელიც ზრუნავდნენ ჩვენ თქვენს თქვენ ხარ რაღაცა მოგიწონდი იქ. ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. და საშიშროება მართლაც იყო შემოაგზავნდნენ ვიღაცას და მიიკვირს რომ ეს არ მოხდა ღმერთმა დამოხარ. ვიღაცებს შემოაგზავნდნენ რაღაცებს დაიწყებდნენ და მე ამართლეს თქო არ მართალ დაგვაბრალეს ჩვენებს ყოველს. ყველაფერს ჩვენ. რო გეუბნებიან რომ თქვენ და ის რომ პატრიარქი ესე არ ფიქრობდა, როგორც ეს ლიბერალები და ხელიდან წასული ხალხი ფიქრობს. ყველაფერზე ხელს უწყობს. იქ იგიდან ჩასო პატრიარქი კრეკის კრებაზე არ წახვიდა. და შემდგომი მოქმედებებიდანაც რაც მოიქმედა, იქიდან მიჩნევს. ჩვენ მეუყვებით აი თანამედროვე ყველაფერს. ჩვენ ახლა გვეუბნებიან რომ თქვენ ეწინააღმდეგებით პატრიარქს და საპატრიარქოს განცხადებას. ახლა რა წერია განცხადებაში? განცხადებაში წერია, ჩვენ ვემიჩნევით რადიკალურ ქმედებებს, ჩვენც ვემიჩნევით. ნამდვილად ვემიჩნევით ჩხუბს, დინებას, ლანძღვას, შეურაცხყოფის მეკანებას ვემიჩნევით. ეს გამოჩნდა ჩვენი საპროტესტო დგომებიდან. ტროტუარზე არ გადავდიოდით პოლიციასთან და მადლობა მინდა პოლიციელებს გადავხატო. რომელიც სახელმწიფო სტრუქტურები არიან, რომელიც ჩვეულებრივი ქრისტიანი ადამიანები თვითონაც შეწუხებულები იყვნენ და ვთხოვდნენ რომ ჩვენ ვთხოვდით დაგვიცავით რომ ვიღაც არ შემოიყვანო თვითონ არაურიო გვეხმარებოდი ერთმანეთს ვეხმარებოდი გვეუბნებოდი აი მამებო ძალიან ხოთ აი ეს ხაზი რო გადის ფეხი არ ვაბიჯებდით და ყველანაირად გვეხმარებოდი ღმერთმა დალოცოს და აკურთხოს ეს ხალხი და მეორე ერთ ადგილას გაჩერდა ამდენი ტელევიზია მიყვნე მოსული საქართველოსთან არაფერი არ გაშვის ეს არის ამათი სიტყვის თავისუფლება და დემოკრატია არაფერი არ გა ერთი თქოს რომ პაპის ექსპორტმა რო ჩაიარო შეძახილები ხმა არ მოგვირია ღვთის წინაშე ვლავ ხმა როდესაც აეროპორტიდან მოდიოდა არავის არაფერი არ დაუძახა ვთხეს რომ გიქნებდა გაღემოვლა რო წაიძახა პაპი დიქტატორი და რაღაცა ჩამოუშვა ხელი გაეკინა სიცილის სახელზე და ესეც უნდა ყოფილიყო რო გეუბნებიან თქვენ სტუმრის დახვედრა რა ის სტუმარივით არ მოვიდა ეს მასპინძელივით მოვიდა. როდესაც ჩვენთან მოდიან სხვა ქვეყნის თქვა სული ლიდერები იგივე თქვა მუსულმანებზე გეუბნებიან ალიმზადეზე აღარ ვიცი უბრალოდ რა ქვია სომხების მათ პრეტენზია არა აქვს სტადიონზე წირვის ჩატარების და მესის ჩატარების. მათ პრეტენზია არა გინა თუ არა სვეცხოვლში უნდა შევიდე და იქ ვიკადაგო და დაგარიგო და გასავლო. ეს კაცი მისიონერული მისია ჩამოდ პირდაპირ წერია მისიონერული მისიაა. ანუ საკადაგებლად მოდიოდა. და რისი საკადაგებლად? ინკვიზიცია როგორ გასწავლოს, როგორ მოვაც, ხო? ხალხი როგორ დაუწვა, ავტოდაფეები როგორ მოვაწოთ, ანუ ციგნები როგორ დაუწვა? ინდულგენციების ნიხრებში როგორ გავერკვე, თუ რა უნდა გასწავლოს? ევროპას ასწავლოს, რომელსაც ღმერთის აღარ წამს საერთოდ 10% თუ წამს ევროპაში ღმერთის არსებობის. და ღმერთი რომ მოკლეს ევროპაში კათოლიკების ბრალია. წაიგითხეთ მარტინ ლუთერის ისტორია და მიხვდებით რა საკეთებდა, რატო გახდა ამდენი პროტესტანტები ევროპაში. ჩვენ მათი სწავლება არ ვფიქრეთ. და სწორედ ეს იყო ჩვენი ესეთი წუხილის და ესეთი ფორმით გამოხატვის
ეს რო გამოხატე. მეორე. განცხადებაში ეწერა. საპატრიარქოს განცხადებაში. ჩვენი და კათოლიკე ლათინო კათოლიკების დოგმატები განსხვავდება ერთმანეთისაგან, ამიტომ მათ მესაზე დასწრება არ შეიძლება. ჩვენ სამას ვიძახით. ჩვენ რა სხვა რამს ვიძახით? პატრიარქის ამ სიტყვება, საპატრიარქოს ამ განცხადება რომ მის წირვაზე არ დაესრო. ზუსტად იგივე სოკეთებით, ჩვენ როდესაც მესაზე მივედით, ვიდექით მშვიდობიანად და ვარიგებდით ბროშურებს. სადაც იწვა აღწერილი მათი ცურსწავლება და მათი ესეთი ბარბაროსული ცხოვრების მეთოდები, ბარბაროსობა კი როდესაც ადამიანს ცოცხლად მიაბავ და წვა ათასობით ადამიანს რო წოცეცხლში წარმოიდგინე. თან ამას ყველაფერს ეძახი წმინდა სამების სახელით. დღეს ჩვენ გეუბნებიან რომ ჩვენ ვართ თქვა ჩამორჩენილები ესეთი გონება შეზღუდულები ფანატიკოსები. ზუსტად მაგათგან მოდის ეს. წიგნების დაწვა, ჯორდანო ბრუნოს დაწვა, ნიკოლოზე კოპერნიკის შეჩვენება. ის რომ დედამიწა ფრთხელია, ვიცი თქო და დედამიწა გვალე ცეცხლში წავდნენ და ჩვენ ვარ ბრნელები კიდე. ანტონ კათალიკოსმა, გაკათოლიკებულმა პატრიარქმა საქართველოს ეს ტრაგედია იყო საქართველოს ცხოვრებაში. ვეფხისტყაოსანი დაწვა. მან დაწვა ვეფხისტყაოსანი, დღეს იძახენ ეკლესიამ დაწვა. მართმადებლებს არ დაუწვია ჩვენთვის ეს უცხო ესეთი მოქმედება, ეს მათი ხელწერა. ესენ უნდა ესწავლებინა ჩვენთვის. და მადლობა ღმერთს რომ საპატრიარქოს ამ განცხადებით რომ წირვას მესას არ დაესწროთ და ჩვენი რევოლუციისგან რომელიც ამ განცხადების თანახმად მოქმედ და ჩვენ ერთი სულით მოქმედებთ, ვარიგებდით ბროშურს წნარად შეიძლება. ყოველი ამ შეკრების შემდეგ პოლიცია გეუბნება და დიდი მადლობა. და ჩვენც მადლობას ვუხდით მათ. პრო ერთი ტკივილი გვაქვს ჩვენ. სიენტას შედეგი იცით რა იყო? სტადიონზე ხალხი არ მივიდა. სტადიონი იყო ცარიელი, ეს იყო რომის პაპის უდიდესი შეურაცხყოფა. კაცი რომელიც 2 და 3 კაციან წირებს არ ატარებს, დიდი მასშტაბებია. ისე ყოველ დაიღლება თქვილად ახლა ბარაკი. ცარიელ სტადიონზე ატარებდა CNN-მა გადმოცა 25000-იანი სტადიონიო 3000 კაცი ძლის არ. ცოტა შეეშალა რიცხვები, მაგრამ ფაქტურად ცარიელი სტადიონის წინ და ვინი პრეცი ძირითადად ხალხი სასომხეთიდან ჩამოყვანილი სომხები, სომხური დროშები და სომხური ავტობუსებით და სოფლებიდან ჩამოყვანილი ხალხი. ამას ვეუბნებოდით, რომ ეს არის პროზელიტიზმი. რომ თქვენ არ გჭირდებათ ამ ხელა სტადიონი. თქვენ გაქვთ ორი ტაძარი, მთელი თქვენი მრევლი დაეტევა. მიბრძანდით ვინ რას გეტყვის, კაცო? იცით რა გააკეთეს ამას? სკოლებში არიგებდნენ მოსაწვევებს, უმაღლეს სასწავლებელში არიგებდნენ მოსაწვევებს, სამსახურებში არიგებდნენ მოსაწვევებს მესაზე და უპატრონო მოხუცებულ და თავშესაფრებში არიგებდნენ. და ამ ხალხს ფაქტიურად აშანტაჟებდნენ ფარულად. მიშასთან გამოდენილი შიში აქვს ამ ხალხს კიდე და აი ეხლა რო წავიდე მოხსნიან. ეს არ არის ეწოლა. ეს არის თავისუფლება და დემოკრატია. მიუხედავად ამისა, ტრიბუნებზე ქართველები თითქმის 10% იქნებოდა კათოლიკე ქართველები. სულ უკვე ტურისტები ფრანგები ეს ჩამოსული ხალხი, საერთოს ხალხი მანქანები და კი ბატონო მივიდნენ ისინი, მაგრამ ხო შეიძლება ტაძარში მოსულიყვნენ რა. რატომ თავქალ სტადიონის დაქირე? და ქართველები უდი არალში არიან კათოლიკები ხო? კი ბატონო ვინ უშლის მაგათ რამეს კაცო? მერე გეუბნები აი თქვენ თარო სტუმარი მოვიდეს ესე მიხვდებიან და ჩვენი პატრიარქი რო ჩადის იქაური პრეზიდენტი ხდება საქართველოს დროშის ფინა როგორც ქუჩებში როგორც პაპის შეხვედრაზე ესე ხوار ხდებიან და რატო ადარებენ პატრიარქს პაპს ყველაზე დიდი სიხარული ჩემთვის ამ მესეს ცარიელ ტრიბუნებს რომ უყურებ ვიცით რა შემოთ და როდესაც გადაღება ვნახე და სასულიერო პირები არიყვნენ ქართველები ძალიან ბევრ ჩვენთან სამწუხაროდ მიტროპოლიტებს და ეპისკოპოსებს და მოხუდელებს ერთი სული ჰქონდათ იყოფილიყვნენ არის ესე და ქრისტეს 12 მოციქული ყავდა ერთი იუდა 70 მოციქულში ხუთმა გაყიდა ქრისტე და განკვეთეს მოციქულთა რიგები ესეთი ხალხი ყოველთვის იქნება არიან კიდევაც და იქ ნახეთ რამოდენიმე სტიხაროსანი რომელიც შევიდა იქ და გადამიღეთ გადამიღდი რაღაც მივდიოდა ესეთი ხალხი არიან მე თავშელ და მე ბაბატი ჩქოაზე მოიყვანეს მაგრამ ყველა ეს სასიხარულო ის იყო რომ ეკუმენისტურ შაბაში ქვიანეს ჩამწკრიებული სომხური ეკლესიის წაწვეტებული ქუთები ეს ბაპტისტები ეს 1000 ჯულის ქრისტიანები და მათ შორის ქართველი როები ეს იყო ჩემთვის დიდი სიყვარული ეს იყო ზუსტად
განცხადების და იმ ხალხის ბრალობის საქმე. მადლობა ღმერთსათვის. პირველი რომ შევხედე, უცნა წარმომედგა თვალწინ ანტიქრისტეს დროს რა იქნებოდა. ესე იქნება ანტიქრისტეს დროს. ყველა კონფესიები იდგებიან, ყველა ანტიქრისტეს მოიხსენებ როგორც ქრისტეს და მის სახელზე მესის წირვის შესრულება დაიწყებენ. ახალი დაწერილი წირო იქნება ყველაფერი საერთო იქნება. აი ამ სურათზე შევხედა გული შემიკუშა, მაგრამ იქ ვერც ერთი ქართული რო ნახე, მადლობა ღმერთს. და გამიხარდა. ანუ ამაში ჩვენ ვთქვით ჩვენ საპატრიარქოს. თორე სწორად ვიქნა. ესეთია მართმადიდებლის წოლის სულის ქვეტებოდ. ეხლა ვინც არასწორად ფიქრობს, ესეთები ყოველთვის იქნებიან. ეხლა გეტყვით, რა წინააღმდეგობა გაუწია საქართველოს საპატრიარქო რომის პაპის ჩამოსვლას. თავიდან რომის პაპს უნდოდა პირდაპირ მესის მოწყობა თავისუფლების მოედანზე. თბილისის ცენტრში დედაქალაქ თავისუფლების მოედანზე წმინდა გიორგის ძეგლი დგას არის. ეკლესიამ გაუწია წინააღმდეგობა დიდი. შემდეგ თქვენს რომ აი მაშინ რესპუბლიკის მოედანზე მაინც ჩავატარებო, აქაც წინააღმდეგობა გაუწია და ბოლოში დათანხმდა ამას. მაგრამ ეს მაინც გავაკეთოთო, ეხლა ის კი არ მოვიდნენ ჩუბა დაესწრო. ამათი წარმომადგენელი ეუბნებოდა რომ რომის პაპი როცა აკმევსო, იქნებ რომელიმე სასულიერო პირმა საკმეველი დაუდოსო იმას. წარმოვიდით ამ თავხედო. ზუსტად ეს ეუბნებოდნენ პირველ საუკუნეში წმინდა მოწამეებს, რომლებიც კერპებს არცემდნენ თაყვანს. ეუბნებოდნენ არაფერი არ გინდა. ქრისტეს ნუარო, ქრისტეს არ შეაგინო. დარჩი ქრისტიანად, როგორც საკერპოზე წინ ცეცხლი როამთიან საკმეველი ჩააგდო. ამას რო არაკეთებდნენ, ამიტომ ხოცავდნენ წმინდა ეპისკოპოსს. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენთანაც იგივე პასუხი მიიღეს ეკლესიით. ახლა მეორე, ყველაზე შემაწუხებელი ალბათ რაც იყო და გუში ყველაზე მეტად რა დამამძიმა, ეს იყო სვეტიცხოვლის ზარი. როდესაც მომზადდა უწმინდეს და 2 წუთი დაუკრეს ზარი და რომის პაპი რომ მოვიდა 10 წუთი უკრავდა გადაბოლა ზარს. ისეთი დამდგომელი და შეურაცხყოფელი იყო. ჩემთვის და ვეკითხები, რო ვეკითხებოდი იქ ჩოხოსნებს, ად მიდიხარ? პაპს უნდა შეხვდე, პაპს არა პატრიარქს ხვდე. ეს იყო პატრიარქის დახვა და 2 წუთი ზარები პატრიარქს უნდა უკრა, 10 წუთი რომის პაპს უნდა უკრა ზარები. მე დარწმუნებული ვარ, პატრიარქს ეთქოდნენ რომ წმინდა ზარები დააკეთეთ, ეთქოდნენ პატრიარქი კაი დააკარგეთ ეს ზარები. მაგრამ იმას ხო არ ეთქოდა მე 2 წუთი დამიკარდი იმას 10 წუთი. მის გარშემო მყოფმა, ვითომ მართმადიდებლებმა და რომის პაპზე მაგარი კათოლიკები რო არის. აი მათ მაგარი ამ გარ ეს გარემო ამ თელ ცივილ კივილს რო ტეხავს. და პატრიარქმა ცუდად ისარგებლეს პატრიარქის გარემოც რა ესეთი რაღაცაა. და მე დაარწმუნებ ბევრი რაღაცაა. ეხლა ყველაფერს მილიმეტრებში ხوار მოსწოს პატრიარქი რა რაღაცა. და ის რომ პატრიარქს ეს არ უნდოდა. ეს შანს იმაზე რომ როდესაც შეხვდა ყველაზე მთავარი კათოლიკებისთვის რა ხელზე ამბობ. როდესაც მოდიხარ და მეუნე мамო მაგუთხე, მერთმა გავთხოს განა ხელზე ამთხე ბუდელს. ჩემ ხელს კი არ ამთხე. ეს არის ის ხელი, რომლითაც მე პურს გადავსახო ჯვარს და ეს პური ხდება ხორცი. ეს არის ის ხელი, რომლითაც გვინოს გადავსახო ჯვარს და ხდება სისხლი ქრისტეს. ამ ხელით ღდელმა ქათამი რო დაკლას ის არ შეიძლება. ამ ხელით გვერდვა ღდელმა რო ინადიროს არ შეიძლება. თუ ღდელმა კაცი მოკლა მისი ღდლობა არ შეიძლება. ეს არის მაკურთხეველი ხელით, რომლითაც პური და გვინო ხორცი და სისხლი ხდება. ამიტომ პირველი რასაც ვდლები აკეთებენ ხელზე ემთხვევიან ერთმანეთს. და რომის პაპის ხელზე ემთხვევა ნიშნავდა რომ მას ყველაფერი უფლება. ის სრულად შეიცავს ამას. ყველაზე კაი ის იყო ხელზე არ ემთხვევა. მადლობა ღმერთს. ეს ერთი. ეს იყო მე ვფიქრობ დიდი გამბედაობა და ბაშკაცობა იმ გარემოში. მეორე. არაუშის ამბიონზე. რა თქმა უნდა ძალიან კაი იქნებოდა საერთოდ ხმა არ ამოიღებდა ამაზე მიდიოდა საუბარი მოგითხარით საერთოდ არ მაშესულიყო ცეცხლში მაგრამ ბატონო პრეზიდენტმა ჩაშალეს ხო აი მისთვის საქართველოს ეს ერჩინო სიტუაცია ვიდრე წნარად ეს ყველაფერი დამთავრებული ჯერ რომ მოიწვიეს რა დიდი ბიზნესმენია და იაპონიის პრემიერია თუ რაღაცა ქარხნებს გაუხსნით თუ რა უნდა გაიქეთებდა ჩამო რა შეჭდებოდა ხოლმე ქარხანას გახსნიდნენ ფაბრიკას გახსნიდნენ ამე ეკონომიურ შეთანხმებას დადებდნენ თუ რა აი ამისთვის მოიწვიეს არეულობისათვის აი დაძაბულობისათვის მოიწვია და როდის? როდესაც ხელისუფლებას არაწყობდა არჩევნების წინ. ყველაფერი გათვლილია ამ ლიბერალურ ძალებს. რომელიც ერთ დღეში ამ ბავშვი არ ნახა ინტერნეტში.
ყველაზე მთავარი იქ უყურეთ, როდესაც შევიდა, უკვე დამძიმე საყურებელი იყო ჩემს, მაგრამ სპეციალურად უყურა. როსახში რომ ხო გადამწვი. რომის პაპა რო ანტო სანთელი მოუშვილე, ესე პიკო და პატრიკი გადაუკიდება. გამოვარდოს ხომ და დადო სანთელი. ამაზეც მადლობა ღმერთს. ყველაფერზე მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს კიდე იმაზე, რომ გამოშთა ვინმინა. ბევრი მართმადიდებლობას იცავდა, თავს რო იცავს და თავს რო რა სიტყვებს იცახვდა, რას მეუბნებოდი. კათოლიკები არიან წვალებლები. განწვალება არის ძველი ქართული სიტყვა, რომელიც ისას განყოფას, გამოყოფას, ჩამოცილებას, ცალკე მდგომი არიან. ეკლესიის ნაწილი აღარ არიან ისინი. ეკლესია არის ერთი. წამს ერთი წმინდა კათოლიკე, ვერ კათოლიკებს საყოველთაოს ნიშნავს. 60 ქულო ეკლესია ერთი. ლათინო პაპისტები დიახაც მე-11 საუკუნემდე იყვნენ მართმადიდებლები. როდესაც მათ შეცვალეს მთელი დოგმატები და ამ დოგმატების გამო იყო ნაკთობ, რომ წირვაზე არ დაესწროთ მათთან, თავ სახარება დააყერეს, თავ დაყირა. და შემდეგი რა იყო? ინკვიზიცია, ხალხის ცოცხლად დაწოცებაში, ჯვაროსნული ლაშქრობები, ინდულგენციები და ყველაფერი. ის ხელოვნება თუნდაც, რასაც დღეს კათოლიკობაში ეძახიან რენესანს და გეუბნებიან, თქვენ რა რენესანსის წინააღმდეგ, ჩვენ ხელოვნების წინააღმდეგი არა, პირიქით, ვეყნობი და ვიყენებ თამას და ზოგს მოწონს, როგორც ადამიანური მიღწევები, ადამიანის გონების რაღაც სიმაღლე, მაგრამ კათოლიკურ ხელოვნებას, რასაც რენესანსი ქვია, და რენესანსი რას ნიშნავს? აღორძინებას. და რისი აღორძინება? წარმართობის. ეს არის კათოლიკური ხელოვნება, მხატვრობა არის წარმართობის აღორძინება. ყველაფერი ქანდაკებები, რაც რომის იმპერიაში იყო, გამოსახულებები, რაც ქრისტიანობასთან ამას საერთო არა. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ადამიანის ხელოვნების რაღაც მიღწევები, დიდი სიმაღლეები, მაგრამ ქრისტიანობასთან ამას საერთო არაფერი არა. მარიამ მაგდალენას ნახრეთშიშველას რო დახატავ და მოციქულებს ტიტულებს რო გამოსახავ წმინდა პეტრეს ტაძარში, ეს არის ქრისტიანობა. ნახრეთშიშველი წმინდანები როყოთ გამოსახული ძველი წარმართული ღვთაებების აღნაგობით და იმით, ეს არის ქრისტიანობა. ხან არ გავჩერდები არამას. თუმცა ადამიანური თქვა ხელოვნების რაღაცა ნიმუშები არ ამბობ. ანუ ეს მოუტანა კათოლიკობა ევროპას და მოუტანა ღმერთი მოკლეს. იქამდე მიიყვანეს ხალხ, რომ ღმერთს არავის აღარ აწამს ევროპაში. და ვისაც წამს, ის კი არ აწამსო, თქვა წმინდა სამება და რაღაც სული წმინდა. ის აი რაღაცა წამს, რომ რაღაცამ შეგნა. და ფიქრობენ, რომ მროშერო ევროპაში დაუწყო ლაპარაკი, რომ მეორე მოსლის მკვდრები გაცოცხლებიან, გიჟეთ ჩაქტულიან. გიჟეთ ჩაქტულიან. როდღე ანტიქრისტე უნდა მოვიდეს და მთელ მსოფლიოს გაერთიანა და გიჟეთ ჩაქტულიან. აი ეკამდე მიიყვანეს ლათინო პაპისტებმა ღმერთის სახელის ცნება ევროპაში. დღეს ჩვენ კითხულობდით სახარებაში, რომ ვინც ღმერთს შეეყარა ღმერთი ყოვლითა გონებითა შეინთა, ეს არის ყველაზე მთავარი ცნება. ღმერთი შეყარება ყოვლითა გონებითა, ეს არის სწორი სარწმუნოებით ღმერთის სახე. თუ შენ ღმერთს სწორი სარწმუნოებით ვერ აღიქვა, მას გონებით ვერ შეიქმნა. ანუ ქრისტეს პირ ნახვამ პირველ ცნებას არღო, რასაც ლათინო პაპისტები აღიქვა. კათოლიკების გავრცელება, კათოლიკობის გავრცელება შეიძლება იყოს დიდი ტრაგედია ადამიანებისთვის. ნახეთ, კათოლიკების რელიგიას ქვია ლათინო პაპიზმი. ლათინები იყვნენ ხალხი ეთნოსია ესეთი, აღარ არის იყვნენ. პრობლემი ცხოვრობდნენ იტალიაში, რომში, რომის გარშემო, იქ არის პროვინცია ლაციო, რაც მათი სახელიდან მოდის. ეს პროვინცია მათით იყო დასახლებული და როდესაც რომის ეპისკოპოსმა მიიღო ლათინო პაპისტური სწავლება, კათოლიკობა, ეს ხალხი ეხმარებოდა ყველანაირად ამის გავრცელებაში მთელ მსოფლიოში. ლათინებისგან გავრცელდა კათოლიკობა ყველგან, ამიტომაც ვქვია ლათინო პაპისტური საკრებულო. და ამ ენაზე ლაპარაკობდა კოპერნიკი, წერდა ჯორდანო ბრუნო, ამ ენაზე მეტყველებდნენ მეცნიერები შუა საუკუნეში და ეს ენა უცბად გაქრა მთელ თავის ხალხთან ერთად. არც ოსმალები შესევიან, არც ყიზილბაშები შესევიან, მტრები არ შესევიან. ღმერთმა გააქრო. ეს რაღაცაზე ხომ მეტყველებს. ის ხალხი, ვინც ეცვალებლობა შემოიტანა, აღარ არსებობდა. ეს ენა დარჩა მხოლოდ კათოლიკურ წირვა-ლოცვაზე ტაძრებში და ნახევარს არც ესმის, რაც ლაპარაკობენ რა ენა არის და ექიმები რეცეპტებს წერენ ამ ენაზე. დამთავრდა.
როდესაც რომის, როდესაც ბიზანტიის იმპერია მიიდრიკა კათოლიკობისაკენ და ღმერთმა იმპერატორს და პატრიარქს ჩააბარა ბიზანტიის ფარველობა, რომ სწორად დაეცვა სარწმუნოება, მან გააყიდეს ეს სარწმუნოება. გადავიდნენ კათოლიკობაზე იმედით, რომ შემდეგში კათოლიკები მიეხმარებოდნენ მუსულმანების წინააღმდეგობში, ოსმალების წინააღმდეგობში. ბიზანტია კათოლიკების მოიმედე ბიზანტია გახდა, კონსტანტინოპოლი გახდა სტამბული, დღეს სტამბული. როდესაც საქართველო კათოლიკოს პატრიარქი კვანტონ პირველი, კათოლიკებული პატრიარქი ამხილეს თავის კათოლიკობაში. სწორედ სვეტიცხოვლის ტაძარში მოიწვიეს დიდი კრება, სადაც ამხილეს ანტონი, მისი სრულწავლება, ბოროტმადიდებლობა უწოდეს, ესე წერია საქართველოს ისტორიის წერილებში, რომ ანტონის მიღებულ კათოლიკოს ბოროტმადიდებლობა ჰქვია. მან აღიარა თავისი ბოროტმადიდებლობა, ესე წერია, 16 თვე ვიყავი კათოლიკე, აუგზალის პატრიარქო ეპისკოპოსობა, გადააყენეს და გააძევეს რუსეთში. და დააფიცეს ვიც ამას და აბრუნებს ღმერთმა შვიდი მსოფლიო ეკლესიის ცხევლა კვლა იყოს მასზე და სიკვდილი მცა აღვიხოცნებით. ქართველებმა დააბრუნეს გაკათოლიკებული ანტონი, საქართველომ დაკარგა სახელმწიფოებრიობა და დაკარგა ავტოკეფალი. არ არის ეს? ავტოკეფალის დაკარგვაში ლომის წილი მიუძღვის ანტონს. ანტონი იყო პირველი, ვინც აქტიურად მონაწილეობდა გიორგიევსკის ტრაქტატის შედგენაში და პირდაპირ გიორგიევსკის ტრაქტატის მეშვიდე მუხლში საფუძვლად ნაღეთ ინტერნეტში. წერია, ვინც უნდა არ უნდა იყოს საქართველოს ეკლესიის მართველი, იგი უნდა იყოს რუსეთის სინოდის წევრი, ანტონი ჩაწერილია. და რიგით მერვე ტობოლსკის ეპისკოპოსი შედი. აი ამას მოაწერეს ხელი ქართველებმა, ამ საბუძზე დაყვნენ რუსებმა გაუკეს ავტოკეფალია. აი ეს გააკეთა პროგრესულად მოაზრონ კათოლიკე ანტონმა. დაწვა ვეფხისტყაოსანი და ეს ჩაწერა ქართულ ცხოვრებაში. აი ეს მოუტანა კათოლიკობამ საქართველოს. როდესაც პირველი კათოლიკე მისიონერები გამოჩნდნენ 1614 წელს, თიანიტელი ბერები ამ სახელწოდებით, შეიძლება ილია ტამბაყოვას და შეიძლება მოიძებნათ უამრავი მასალა პირდაპირ წერი. ეს დამარული და დაფარული კი არა საწყობი. კათოლიკე მისიონერებმა დაიწყეს ქართულ ტაძრებში სიარული, ერთად წირვა, ერთად ლოცვა, ერთად ზიარება. ღმერთმა სასჯელად ზუსტად 1614 წლიდან საქართველოს შემოუწია შაჰაბაზი თავის ურდოები, რომელმაც კახეთი გააუბედურეს. ჩამოდიოდა იოანე პავლე მეორე, გეუბნებოდნენ ეს მშვიდობის ტრენდია, ნობელის პრემიის ლაურეატი მშვიდობის დარგში და მივიღოთ და როგორ შეიძლება თქვენ ბნელები, მაშინ ბნელებს გვეძახთ, ბნელებს გვეძახთ. როგორ შეიძლება ამის არ მიიღება და ეს აფხაზეს დაგვიბრუნებს, სამაჩაბლოს დაგვიბრუნებს. ჩამოვიდა იოანე პავლე მეორე, საქართველოში მოხდა გადატრიალება სულცირე ხანში, 9 წლიანი დიქტატორული გმინვის რეჟიმი იყო საქართველოში. საქართველომ დაკარგა აფხაზეთი, დაკარგა ცხინვალი. ხო იყო ეს? მე ნამდვილად მეშინია, მეშინოდა და ყოველთვის მეშინია, რომ ჩემი ქვეყანა არ დაისაჯოს ამას. როდესაც ჯვაროსნებს მეოთხე ჯვაროსულ ლაშქრობაში ათონის თაზე შევიდნენ და მიწასთან გაასწორეს ყველაფერი და მონასტრები მოაოხრეს პირდაპირ. ალბათ არავის არ გავ ცოცხლად წავდნენ ბერებს. ცოცხლად დაწვეს 26 ბერი ზოგრაფში, იმიტომ რომ კათოლიკობა არ მიიღეს. დღეს ეს ხალხი მშვიდობას მიქადაგებს და თავისუფლებას, ადამიანთა უფლების დაცვას სწამს. და ერთი მონასტერია ქსეროპოტამოს მონასტერი. და გამოვიდნენ ბერები და ზეთისხილის რთოებით შევდნენ კათოლიკებს. რო შევდნენ ერთად სალოცავად, მიწისძვრა მოხდა, დაინგრა კაზები, დაჭრიდა ყველა. ამ მონასტერში იზრდებოდა 40 სებასტიელების სახელზეა და ხეი იზრდებოდა, სადაც 40 ვაშლი გამოდიოდა წელიწადში, ყოველწელს 40 ნაყოფიერა. და ამოტყოფებს ყურნავდა და სასაუთ მოხმედი ნაყოფი გახმა ეს ხე და იმის შემდეგ თუცა შეინარეს ამათ, მაგრამ ფერ აღარ ნაყოფი აღარ, მაგრამ ეს მონასტერი კიდე არსებობს. ნახეთ, კონსტანტინოპოლი დაკათოლიკებისაგან ღმერთმა გადააჩინა თურქების ხელი. და დღეს რო ბერძნები არიან მართლმადიდებლები და მსოფლიო პატრიარქს ბართლომეს რო ქვია მსოფლიო პატრიარქი და მართლმადიდებლის პატრიარქი, ეს არის ოსმალების დამსახურება. რადგან ისინი რო შევიდნენ და დაიპყრეს კონსტანტინოპოლი, ის რაც უნდა გაეკეთებინა კონსტანტინოპოლის იმპერატორს,
ეკლესიას და არ გააკეთეს, რომ დაეცვათ მართლმადიდებლობა და პირიქით მაცანაცლოდ კათოლიკები ყავდა დაწინაურებული საეპისკოპოსო ტახტებზე, პატრიარქიც კათოლიკე იყო, მარკოს ეფესელი ციხეში ყავდა ჩამდებული. თურქებმა ყველა ესეთი ხალხი გამოუშვეს ციხეებიდან, რადგან ფიქრობდნენ ესეთ რამეს. თუკი ბერძნები გაკათოლიკდებოდნენ, მაშინ დიდი ალბათობა იქნებოდა მათი გაერთიანების ევროპელებთან აჯანყებისა, ჯვაროსნული ლაშქრობის დაწყების, ამიტომ თურქებს ერჩინათ, პრაგმატულად ფიქრობდნენ. ჯობია ბერძნები მართლმადიდებლებად დარჩნენ, მათ რელიგიური განსხვავება ეგრეთ ვერ გაერთიანდებიან და ჩვენთვის ადვილი სამართავები იქნებიან. ანუ ის, გახსოვთ სახარებაში წერია, ქრისტე ზეიძახია, ჯობია ერთი კაცი მოკდესო ვიდრე კაიაფა ბროტკა, ჯობია ერთი კაცი მოკდეს ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს ამის გამო და ეს იმითო თქვა, რომ მთელ მთავარეკო და წინასწარ მეტყველებდო. აი ესეთი რაღაც ათქმევინა ღმერთმა ამხელ საფიქრები. თვითონ კი არ უნდა ამის გაკეთება, ღმერთმა გააკეთებს. ოსმალების ხელით გადარჩა ბერძნები და იმითო დარჩა მართლმადიდებლობა. ძალიან ძიმე სათქმელია ხ რასაც ვიტყვი, მაგრამ ანტონ პირველ მიზნად ქონდა საქართველოს ეკლესიის გაკათოლიკება. 1775 წელს ერეკლემ კი მოიწვია, მაგრამ ისე დაიძაბა ურთიერთობა ერეკლეს და ანტონ შორის, რაღაცები მოინდომა კიდე ეკლესიაში კათოლიკურად. ენა შეცვალა ეკლესიის, ფაქტობრივად თვითონ ახალი თარგმანები გააკეთა რუსულიდან, რაღაც ახალი შეკნა, რომელიც კითხვაც ძართული და არც კითხულობენ ბერძნები. და მისი ესეთი ქმედების გამო რუსებმა საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალია წაართეს, შეიერთეს, ადგეში ვიყავთ ხო ნახე. და სახელმწიფოებრივად დაბრუნდა. ეკლესიის ავტოკეფალიას არაბებიც კი არ შეხებდნენ, რუსები შეხებდნენ. რატო? ანტონის იმით, რომ გაკათოლიკებავდა ეკლესიას. და იოანე პავლე მეორე ესეთი ჩამოსვებით ფაქტობრივად აფხაზების ხელით დავკარგეთ ყველა. ეხლა რა გვინდა? კიდე ვიღაცების ხელით რაღა დავკარგოთ, მოთქაც. აი ამიტომ აქვს შეშფოთებული, არა მაქვს შეშფოთებული მიზეზნეობა. ჩვენ დღეს გვეძახიან სექტანტებს, თქვენ სექტანტებო, თქვენ ზუსტად ესე პირობდნენ ქრისტეს ჯვარსაცულ. ღმერთმა შეუნდოდ და ღმერთმა აპატიეს. და ქართველ საქართველოს სიყვარულში კიდე შეჯიბრება საჭირო არ არის. საქმემა შემა გამოგაჩინა, შეძვნახოთ რა საქმე. მეთვა დავუცხი ჩვენი პატრიარქი, მეთვა აკურთხოს. ჩვენი ეკლესია და ჩვენ შეგვეციოს ეკლესიაში მშვიდობიანად ვისაუბროთ. არაუშოს მაგინო, რაც უნდა ილაპარაკო. ოც საქმე გაკეთეს, რაც გასაკეთებელია, უფალო შეგვიცხოთ.